საჯარო ლექცია ჩაკეტილი პოლიტიკური წრე ქართულ რეალობაში ტექნიკური უნივერსიტეტის ბიზნეს ტექნოლოგიების ფაკულტეტზე ჩატარდა. თემის მიზანი ახალგაზრდებისთვის დღევანდელი პოლიტიკური რეალობის წარმოჩენა იყო. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. მას პროფესორი ზაზა ქოიავა უძღვებოდა. კიდევ ერთხელ მიმოვიხილეთ გარკვეული ტიპის პოლიტიკური ჩაკეტილი წრე ჩვენს ქვეყანაში და დავსახეთ გარკვეული ტიპის შესაძლო გამოსავლები, რომელიც შეიძლება და ამიტომ მაინც საბოლოო ჯამში მედით განათლებამდე. რა თქმა უნდა, სტუდენტების ჩართულობაც იყო და უნდა აღინიშნოს, რომ ყოველს მიეცა საშუალება და ეფიქსირებინა საკუთარი პოზიცია და აზრი და რა თქმა უნდა, კითხვებსაც ადეკვატურად გაეცა პასუხი.